მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. დღევანდელი გადაცემა თემატურად შევეცადე, რომ ყველა წიგნი დამეკავშირებინა ერთმანეთთან და მიმეძღვნა ბავშვებისა და მოზარდებისთვის, რომელთაც უკვე არ დადეგები აქვთ და რადგანაც მე ყოველდღიურად მიწევს ბევრ ბავშვთან და მოზარდთან ურთიერთობა, ამიტომ ვიცი, რომ მშობლები გამალებულები ეძებენ შესაბამის საზაფხულო საკითხავს ბავშვებისთვის, რომელიც იქნება ჯერ ერთი საინტერესო მათთვის და შემდეგ კიდევ ნამდვილად ღირებული და ბევრის მომცემი. ამიტომაც მე დავიწყე უკვე ახალი გამოცემების გაცნობა, შედარებით ახალი გამოცემების, რომელთაც თვლი, რომ ნამდვილად დიდი ცვლილებების დადებითი პოზიტიური ცვლილებების შეტანა შეუძლიათ ბავშვების ცხოვრებასა და ბავშვების ყოველდღიურობაში. საერთოდ ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე იმაზე, თუნდაც მშობლები, აი მეგობრები, ვისაც შვილები ყავს, ვიკრიბებით ერთად, თუ როგორ დავაინტერესოთ ბავშვი კითხვით და რა მოვახერხოთ, რა შეიძლება ვიღონოთ, რომ შვილებმა დადონ გაჯეტები და აიღონ ხელში წიგნები. აქ რასაკვირველია, არ იგულისხმება ის შემთხვევა, როდესაც ბავშვები ტელეფონით, კომპიუტერით, პლანშეტით აქტიურად კითხულობენ. აი მაგალითად, ჩემი შვილი ძალიან ბევრს კითხულობს ეკრანიდან. ამიტომ მე მასთან, როგორ გითხრათ, პრეტენზია არ მაქვს, რომ წიგნი მაინც და მაინც ნაბეჭდის სახით წაიკითხოს, იმიტომ რომ ჩემთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, როგორც მშობლისთვის, თორემ როგორც მკითხველისთვის ამას ნამდვილად აქვს ჩემთვის მნიშვნელობა. მე მიჭირს ძალიან ეკრანზე კითხვა, თუმცა ზოგჯერ გარკვეული საჭიროებები მოითხოვს ხოლმე ჩემი მხრიდან ამის გაკეთება. რა თქმა უნდა, არის რაღაცა გარკვეული მეთოდები, რომლითაც შეიძლება რომ ბავშვები დავაინტერესოთ წიგნით და შევომციროთ მათ ეკრანთან გატარებული დრო. პირველ რიგში ეს ხერხი მდგომარეობს შემდეგ. შეიძლება რაღაცა ერთგვარი რჩევები წმინდა გავცე, თუ კადნიერებაში არ ჩამეთვლება, რჩევები, რომლებიც მე მასწავლა ჩემმა ცხოვრებისეულმა გამოცდილებამ, ჩემ შვილებთან ურთიერთობამ, ჩემს მოსწავლეებთან ურთიერთობამ. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ ალბათ მშობლებმა, ეს არის ის, რომ გამოვიყენოთ მშობლის უფლება და დავაწესოთ მკაცრად ეკრანის დრო. ანუ განსაზღვრული დროის მონაკვეთი, რომელიც ჩვენ შვილებს ექნებათ ეკრანთან საკონტაქტო და იმის შემდეგ, ამ დროის გასვლის შემდეგ, სულ რომ ქვეყანა დაიქცეს, ბავშვი რომ მოწყენილობით არ ვიცი კედლებზე გავიდეს, ჩვენ მას არ უნდა მივცეთ ეკრანთან ურთიერთობის საშუალება, იმიტომ რომ როგორც წესი, სწორედ მოწყენილობის დროს იბადება ყველაზე საინტერესო იდეები და საერთოდაც ალბათ ძალიან კარგია, თუ შევეშვებით ამ ბავშვების ჰიპერსტიმულირებას გამუდმებით და აბა შვილო მოწყენილი ჩანხარ და მოდი ამით გაგართო და მოდი იმით გაგართო და მივცემთ მათ უბრალოდ მოწყენის საშუალებას, იმიტომ რომ როგორც კი ისინი მოიწყენენ და როგორც კი ჩვენ მათ დავეხსნებით ამ ჩვენი ვითომ კრეატიული აქტივობებით, ისინი იმ წამსვე დაიწყებენ შემოქმედებით და აზროვნებას. ისინი დაიწყებენ გზების ძებნას, რითი გაფანტონ ეს თავიანთი მოწყენილობა და რა გააკეთონ იმისთვის, რომ თავი დააღწიონ ამ მოწყენილობას. და აი სწორედ ამ პროცესში იწყება დიდი აღმოჩენები, დიდი ძიებები და ეს პროცესი არის საუკეთესო დრო იმისთვის, რომ ბავშვი მივიდეს წიგნთან. აი ეს მოწყენილი ბავშვი, რომ საეკრანო დრო დაუმთავრდა და მოიხედავს და იფიქრებს, რომ ახლა რა ვქნა, როგორ გავიყვანო ეს ეკრანის გარეშე დარჩენილი დრო, აი ამ ბავშვს ძალიან ხელმისაწვდომ ადგილას უნდა ედოს წიგნი, რომ მან გადაშალოს, დაინტერესდეს, ყველაფერს მიედოს, მოედოს სახლში, ნივთები ასჯერ დაათვალიეროს და ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტოს, რომ აი ეს წიგნიც შეათვალიეროს, რა არის, რა უდევს წინ და მოკლედ ეს ძალიან კარგი საშუალებაა საეკრანო დროის დაწესება და ამ დროს მშობელი არ უნდა გატყდეს, ხო, ერთი სირთულე ეგ არის, რომ არ უნდა გატყდეს და არ უნდა დანებდეს, თავდაპირველად საკმაოდ მძიმე იქნება ალბათ ეს ბავშვის წუწუნი, ტირილი და გამუდმებული თხოვნა შემაწუხებელი იქნება საკმაოდ, მაგრამ ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ დავნებდეთ. მეორე ასევე გამოცდილი მეთოდი, თუ როგორ მივიტყუოთ ბავშვები წიგნებთან, არის ის, რომ ჩვენ წავუკითხოთ, დავიწყოთ მათთვის ხომალდ კითხვა და შემდგომ ძალიან საინტერესო დამაინტრიგებელ ადგილას გავწყვიტოთ ეს კითხვა და მივცეთ მას საშუალება, რომ თავად გააგრძელოს ეს ამბავი. აი განსაკუთრებით ეს ეფექტური იქნება მაშინ, როცა ბავშვი გთხოვს გააგრძელე, გააგრძელე და ჩვენ აღარ ვუგრძელებთ და მას სერიალის გაგრძელებასავით აინტერესებს რა მოხდება წიგნში და იწყებს ამ წიგნის დამოუკიდებლად გაცნობას. ასევე თავს აღარ შეგაწყანთ ახლა იმის მე 1000 ჯერ აღნიშნით, რომ პირადი მაგალითი
ერთი ძალიან ბევრს ნიშნავს ოჯახში, როდესაც რომელიმე მშობელი ან ორივე მშობელი აქტიურად კითხულობს, ბავშვი ამას ხედავს და მასაც ისიც ბაძავს მშობლებს, ეს ერთი მიბაძვა აუცილებლად და მეორე ის, რომ მასაც უჩნდება სურვილი, რომ თავად აიღოს და ჩაიხედოს ამ ნიფტში, რომელიც მის მშობლებს ასე ძალიან მოსწონთ და აინტერესებს და ურჩევნიათ ისი კითხონ, ვიდრე მასთან ითამაშონ. ესეც ძალიან ისეთი კარგი მეთოდია. ამასთანავე ალბათ გაცილებით უფრო ნაყოფიერი იქნება ეს საზაფხულო კითხვა და საარდადგებო პერიოდის გამოყენება, თუ მშობლებიც წავიკითხავთ იმ წიგნებს, რასაც ჩვენი შვილები კითხულობენ. უკუკავშირი ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კითხველ ბავშვებს უყვართ ხოლმე თავიანთი შთაბეჭდილების გაზიარება, კითხვების დასმა, ან თავიანთი აღმოჩენების გაცნობა მშობლებისთვის, ზოგჯერ თავის მოწონებაც თუნდაც, ცოტა წატრაბახება კიდეც, რა წაიკითხეს, რამდენი წაიკითხეს და როდესაც ამ დროს მშობელს აქვს საშუალება, რომ დააბრუნოს სრულყოფილი უკუკავშირი და აღყვეს დიალოგში ამ ბავშვს და გაიზიაროს 100%-ით მისი შთაბეჭდილებები, აი ეს არის ძალიან ისეთი ცოცხალი პროცესი, რაც კითხვის ჩვევას ძალიან კარგად აწრთობს და აყალიბებს. დღეს ჩვენი ძვირფასი ბავშვებისა და მოზარდებისთვის მე მოვიტანე სამი წიგნი, სამი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული წიგნი ჟანრობრივადაც, რა ვიცი, ხასიათითაც, ენითაც, ყველანაირად და მინდა რომ აი დავიწყო ყველაზე, ვთქვათ, უმცროსი ასაკიდან და გადავიდან მერე ნელ-ნელა შედარებით უფროს ასაკებზე. თუმცა არ ვიცი, თეატოფურიას უჩინარი სახლი რამდენად შეიძლება ვთქვათ, რომ უმცროსი ასაკისთვის დაწერილი წიგნია. მე ვფიქრობ, რომ 10 წლიდან, შესაძლოა 9 წლიდანაც, აი 9-10 წლიდან ამას ზედა ზღვარი უკვე ნამდვილად აღარ აქვს. აგერ მე 36 წლის ვარ და იმდენად ვისიამოვნე ამ წიგნით, ეთყობა კიდეც წიგნს, აგერ ასე ვთქვათ, მოხმარების კვალი აქტიური. იმდენად ვისიამოვნე, რომ სანამ არ დავასრულე, მანამდე აი ვერაფრით მოვწყდი და ამ წიგნმა დამიბრუნა ბავშვობის განცდა, როდესაც მიგეჩქარება სახლში, რომ წიგნი გააგრძელო, როდესაც უარს ამბობ ყველანაირ სასიამოვნო აქტივობაზე, იმდენად ხარ შეპყრობილი და ბოლომდე ჩართული წიგნში განვითარებულ მოვლენებში. უჩინარი სახლის ავტორი გახლავთ თეა თოფურია, რომელიც ცნობილი ქართველი მწერალია, მას ბევრი წიგნი აქვს უკვე დაწერილი, დიდებისთვის მაგალითად იაკობის ჭასთან მახსენდება, იაკობის ჭასთან, ხოლო ბავშვო წიგნებს რაც შეეხება, თეა თოფურიას წიგნები არის გასაღვიძებელი ზღაპრები მაგალითად, პარადიის არდადეგები, ერთი გრძელი დღე სხვა პლანეტაზე. ამ ჩამოსვლთაგან მე ძალიან მიყვარს გასაღვიძებელი ზღაპრები, რომლებიც ძალიან უჩვეულო ზღაპრები, აი ჯანი როდ არის ტელეფონით მოყოლი ზღაპრები, ხომ იცით, უჩვეულო ზღაპრები, აი არაფრი დგავს ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ თეას გასაღვიძებელი ზღაპრები გაცილებით ჯობია ტელეფონით მოყოლი ზღაპრებს, თუმცა აი უცნაურობის ხარისხი რომ გავიაზროთ, იმიტომ ვაკეთებ ამ შეფასებას. უჩინარი სახლი, ეს არ არის კრებული, ეს არის ერთი სრული წიგნი, რომლის წინა სიტყვაობაშიც ავტორი გვეუბნება ძალიან საინტერესო რამეს. თეა თოფურია წერს ასეთ რამეს წიგნის ანოტაციაში. მე სოხუმში ვარ დაბადებული. როდესაც ქალაქი ბოლოს ნახე, ზაფხულის მზიანი და მშვიდი დღე იყო. დიდები თავიანთ საქმეებზე მიდიოდნენ, ბავშვებს არდადეგები უხაროდათ. ომი მერე იყო, არ მოვსწრები ვარ. მას შემდეგ ბევრი რამ დავწერე, მათ შორის გასაღვიძებელი ზღაპრები, პარადიის არდადეგები, ერთი გრძელი დღე სხვა პლანეტაზე, მაგრამ ყოველთვის მინდოდა ისეთი წიგნი დამეწერა, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად იმ ერთი ნათელი დღის შესახებ იქნებოდა. გონი გამომივიდა და ნამდვილად გამოუვიდა ამის გაკეთება. ამ წიგნში აფხაზეთი, სოხუმი არ არის ნახსენები საერთოდ არც ერთხელ, მაგრამ ცხადია, ძალიან ცხადია, ალეგორიულად რის თქმას ცდილობს ავტორი და ძალიან ცხადია ასევე, რომ აი ეს ულამაზესი ქალაქი ზღვის პირას, სადაც მოქმედება ხდება ამ წიგნში და რომელსაც ჩაძირვა ემუქრება და რომელსაც ერთი საიდუმლო საზოგადოების წევრები გამუდმებით აფრთხილებენ, რომ უნდა გაიქცნენ დროულად, დროულად უნდა მოხდეს ქალაქის ევაკუაცია, იმიტომ რომ ის მალე ჩაიძირება, აქ სრულიად გასაგებია, რაზეც არის საუბარი და რაზეც არის ლაპარაკი და რაც მთავარია ამ წიგნში. ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ადგილია ეშერის ბიბლიოთეკა, რომელზე ლეგენდებიც დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ქსმენიათ, განსაკუთრებით ჩემი და უფროსი თაობის წარმომადგენლებს, ახლა ეს შეიძლება ჯენზიმ არ იცოდეს ეშერის ლაბორატორია, მაგრამ აი ეს ლეგენდარული ეშერის ლაბორატორია, რომლიდანაც 90-იან წლებში, 2000-იან წლების დასაწყისში განსაკუთრებით პოპულარული იყო აზრი, რომ
თბილისის მიწისძვრები მაგალითად ეს ეშერის ლაბორატორიიდან იყო დაგეგმილი და მართული სხვადასხვა დაავადებების ეპიდემიების გარდა როგორც ახლა გვაქვს ლუგარის ლაბორატორია ისე გქონდა ოდესღაც ეს ეშერის ლაბორატორია საიდუმლოებით მოცული ადგილი თუმცა რა ვიცი არის ბევრი დამადასტურებელი ფაქტი რომ ეს ლაბორატორია არსებობს არსებობდა რომაში ძალიან საინტერესო ექსპერიმენტები ტარდებოდა საბჭოთა კავშირის დროს და აი ამ საბავშვო წიგნში ეს ეშერის ლაბორატორია არის საკმაოდ ისეთი საიდუმლოებით მოცული ადგილი, რომელიც კვანძის გამხსნელი ადგილია ფაქტობრივად. ახლა რა ხდება ამ წიგნში, რომ მოგიყვეთ? წიგნი პირველ-პირშია დაწერილი და მას წერს გოგონა, რომელიც უცნაური ბავშვია. მისი უცნაურობა გამოიხატება ბევრ რამეში და განსაკუთრებით იმაში, რომ ის როგორც თავის თავს უწოდებს, არის ღამე მოთამაშე ბავშვი. მას ფანტაზია ღამით ეხსნება და როცა ყოველას ძინავს, ეს ბავშვი იწყებს ამ თავისი ფანტაზიების ხორცშესხმას. კლასში მას ყავს მეგობარი რომელიც ასევე საკმაოდ უცნაური ადამიანია და ამ მეგობარს ესმის ფელიქს მის კლასელს ესმის ვარსკვლავის ჩამოვარდნის ხმა. ყოველთვის როცა ვარსკვლავი ვარდება. დამეთანხმებით რომ ეს საკმაოდ უჩვეულო უნარია, ხო? და აი შემდეგ როგორც აღმოჩნდება ამ სკოლასა და ამ კლასში ეს უჩვეულო ბავშვები, ალბათ ახლა გაგახსენდათ მის პერეგრინის სახლი უჩვეულო ბავშვებისთვის, ეს უჩვეულო ბავშვები შემთხვევით სულაც არ არიან აქ მოხვედრილები. თურმე ეს რაღაცა ერთი დიდი კანონზომიერების შედეგია, რომ ეს ბავშვები ერთად ხვდებიან და ერთმანეთს პოულობენ. მთელი ამბავი იმაშია, რომ მთხრობელი გოგო იპოვის სახლს, რომელსაც სხვა ვერავინ ვერ ხედავს და გაიცნობს ამ სახლის ბინადარს და შემდეგ როგორც აღმოჩნდება ეს ფელიქსიც ხედავს ამ სახლს და მანაც იცის ამ სახლის პატრონი ქალის პეპერას შესახებ. შემდგომ ეს განდობილთა წრე ამ სახლის შესახებ ფართოვდება, მათ შემოუერთდება თანაკლასელი კაპა, რომელიც ასევე უჩვეულო ვითარებაში აღმოჩენილი და ბოლოს არა ამ ძიების პროცესში, რომ ეს ბავშვები ცდილობენ გამოიძიონ, რა ხდება ამ ქალაქში, რა საიდუმლოება ტრიალებს, ისინი აღმოაჩენენ, რომ მათი მშობლები სწავლობდნენ 10 კაცისგან შემდგარ, 10 ადამიანისგან შემდგარ ა კლასში, რომელიც აღარ არსებობს უკვე მათ სკოლაში დიდი ხანია და რომლის შესახებაც დოკუმენტები განადგურებულია და ეს 10-ვე ბავშვი გამოირჩეოდა განსაკუთრებული, რაღაცა გასაოცარი ნიჭით. ამ 10 ბავშვის დამაკავშირებელი ადამიანი არის ვინმე ქრისტოფერი, რომელიც მათ არ იციან ვინ არის, თუმცა იციან, რომ ქრისტოფერმა ააგო 5 უცნაური სახლი, რომელიც უკავშირდება რაღაცა საიდუმლოდ ერთმანეთს და ამაში ჩართულები არიან თურმე მათი მშობლებიც, დედებიც, მამებიც, აი ეს ნიჭიერთა კლასიდან, თუმცა შემდგომ რა ბედი ეწია ამ ნიჭიერთა კლასს და რატომ ხდება ახლა ისე ვინ ცდილობს ამ ბავშვების გაერთიანებას და რა მიზანი აქვს მათ გაერთიანებას და მაინც და მაინც ახლა გამოჩენას ამ იდუმალი ამბების და უჩინარი სახლის, აი ამის გამოძიებას იწყებს ბავშვების ეს განდობილი ბავშვების ეს ჯგუფი და ძალიან საინტერესო თავგადასავლებში ეხვევიან და ალბათ დამეთანხმებით ახლა თქვენს, რომ როდესაც ასეთი რამის კითხვას იწყებ, შეუძლებელია უბრალოდ რომ მოსწყდე სანამ კვანძის გახსნამდე არ მიხვალ და ვიდრე არ გაიგებ რა ჯანდაბა ხდება სინამდვილეში ამ ჩახლართულ სიუჟეტში. მოკლედ მაგრამ მინდა გახსოვდეთ, როცა ამ წიგნს წაკითხოთ, რომ ეს ყველაფერი გადატანით მნიშვნელობით არის, ეს ალეგორია, ეს ომზეა, ეს სოხუმის დაცემაზეა და ეს ქალაქ სოხუმზე, აფხაზეთზეა მოკლედ. მეორე წიგნი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, ეს არის სიუ ტაუნსენდის ედრიან მოულის საიდუმლო დღიური. აი ისევ ჩემს თაობას და ჩემს წინა თაობას უნდა მივუბრუნდე, მე ვიცი რომ თქვენ ეს წიგნი იცით და მე ვიცი რომ თქვენ ეს წიგნი გიყვართ. საქმე ისაა, რომ ეს წიგნი დაახლოებით 15 წლის წინ გამოიცა საქართველოში. რამდენიმე წელი იყო ძალიან პოპულარული, შემდეგ ტირაჟი გაქრა და მას შემდეგ აი ახალმა თაობამ აბსოლუტურად არ იცის ვინ არის ედრიან მოული. და ედრიან მოული ის ადამიანია, ის თინეიჯერია, რომელმაც ვიცი რომ ჩემ ირგვლივ ახლა უკვე ისინი დიდები არიან, ის თინეიჯერები, ბევრი თინეიჯერის ცხოვრება შეცვალა. ეს იყო ალბათ პირველი წიგნი, ერთ-ერთი პირველი წიგნი ჰოლდენ კოლფილდის შემდეგ და თამაშ ჭავისყანის შემდეგ, სადაც ჩვენ ვნახეთ თინეიჯერის მიერ მოყოლილი თინეიჯერული სატკივარი, იმ თინეიჯერის მოზარდის მიერ, რომელიც არის ძალიან გაბრაზებული და ძალიან გამწარებული ჰოლდენ კოლფილდივით.
ეს წიგნი BBC-მ დაასახელა ყველაზე გავლენიან 100 საუკეთესო რომანს შორის და არ ვიცი, ჩემთვის მაგალითად ეს წიგნი არის ძალიან კარგი გზამკვლევი თინეიჯერულ ემოციებში, აი ამ მოზარდულ თითქოს უმისამართო, მაგრამ სინამდვილეში ძალიანაც მისამართიან და მიზეზიან ბრაზში, ამ მოზარდულ მრისხანებაში, ამ თითქოს გულგრილობაში და სინამდვილეში ძალიან მოწყვლადობაში. აი აუცილებლად გაგახსენებათ ჰოლდენ კოლფილდი, როცა ამის კითხვას დაიწყებ, თუმცა ჰოლდენი ცოტა განსხვავებული ტიპაჟია ადრიან მოულისგან. ადრიან მოული უფრო იუმორით ავსა და უფრო სასაცილო ადამიანია გაცილებით ვიდრე ჰოლდენი და ადრიან მოული ვინ არის? ახლა ადრიან მოული 13.5 წლის ბიჭია, რომელიც უნდა შეგუოს სხეულის ცვლილებებს, მაგალითად უნდა შეგუოს იმას, რომ მისი სხეული ისეთი აღარ არის, როგორც თუნდაც ერთი თვის წინ იყო. უნდა შეგუოს უზარმაზარ მუწუკ სახეზე, ძირმაგარებს სხეულის სხვადასხვა ადგილებში, სქესობრივი მომწიფების ნიშნებს და რაც მთავარია, უნდა შეგუოს თავისი მშობლების ძალიან გართულებულ ურთიერთობას, მშობლებს ოჯახი ენგრევათ და ის სწორედ ამ პროცესებს გადის მათთან ერთად ადრიან მოულიც, რომელიც ყველაფერს დაწვრილებით, ზოგჯერ მეტისმეტი დაწვრილებითაც, აი მაგალითად ანატომიური აღწერა მისი ძირმაგარის და მუწუკის, მოკლედ არ ვიცი. მაგრამ როდესაც კითხულობ, აი შეიძლება ახლა იფიქროთ, რომ რა საჭიროა და ის საჭიროა, რომ ეს არის თინეიჯერის ფიქრები, რომელსაც ადრიან მოული შეულამაზებლად გადმოგვცემს თავის დღიურში. ამ დღიურს გაგრძელებებიც აქვს, ქართულადაც თუ არ ვცდები არსებობდა ამ დღიურის გაგრძელება, მაგრამ აი ძალიან გაუბედნიერდი, როდესაც დავინახე, რომ ამ წიგნის ტირაჟი ხელახლა გამოიცა. ხო, რა თქმა უნდა, ადრიან მოული კიდევ იმიტომ საინტერესო ფაზაში, რომ მას პირველი სიყვარულიც კი ეწვევა ამ დროს და ასევე აქვს პირველი პოეტური მცდელობები, რომელსაც დაჟინებით უგზავნის BBC-ს, უნდა რომ ერთ-ერთი გადაცემის ეთერში წაიკითხონ და იქიდან ასე თქვა მიმოწერით და უმეგობრდება ამ გადაცემის პროდიუსერი და რედაქტორი, რომელიც ეუბნება, რომ აი კიდევ უკეთესად უნდა წერო, უკეთესად უნდა წერო, მაგრამ თან თითქოს კი არ დასცინე, კეთილად დასცინის და რაღაცა საოცარი მიმოწერითი ურთიერთობა ჩამოუყალიბდებათ, მოკლედ. ძალიან გირჩევთ სიუ ტაუნსენდის ამ რომანს, რომლის მოქმედებაც, ხო, არ არის აქ წელი დაკონკრეტებული, როდის იწერება ადრიან მოულის დღიური. წყება ის ზამთრით, 1 იანვრით და გრძელდება, მთავრდება ისევ ზამთრით. მაგრამ ეს სავარაუდოდ უნდა იყოს 1984 წელი, იმიტომ რომ აქ ნახსენებია ფოლკლენდის კუნძულებზე თავდასხმა და ეხა ფოლკლენდის კუნძულების ამბები სწორედ ამ პერიოდის ამბებია და ამიტომ მე ვარაუდობ არა, ნუ ამ დროს იწერება მოკლედ სწორედ ადრიან მოულის დღიური. და ბოლო წიგნი, რომელიც დღეს მინდა წარმოგიდგინოთ, ეს წიგნი პრინციპში არა მხოლოდ მოზარდებს დაინტერესებთ, არამედ, რა ვიცი, ნებისმიერი დეტექტივების მოყვარულისთვის, ნებისმიერი ასაკის მოყვარულისთვის ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. ეს არის აგატა კრისტის მორიგი, არ ვიცი, მერამდენე უკვე რომანი კარიბული საიდუმლო, მაგრამ ეს ძალიან გამორჩეული წიგნია მისი წიგნებისგან, იმიტომ რომ აქ ჯეინ მარპლი აგატა კრისტის ცნობილი დეტექტივი ერკიულ პუაროს გვერდით, ისინი ერთად არ იკვეთებიან არც ერთ წიგნში, მაგრამ ნუ როგორც ერკიულ პუაროა ცნობილი პერსონაჟი აგატა კრისტის, ისეა მის ჯეინ მარპლი, ეს უჭკვიანესი ცკვიტი მოხუცი ქალი, ანუ ძალიან ცნობილი პერსონაჟი აგატა კრისტის შემოქმედებიდან. მის ჯეინ მარპლი ცხოვრობს, მოგიხსენებათ, პატარა ქალაქ სენტ მერი მიდში და ძალიან იშვიათად იცვლის იქიდან ფეხს და გაკიკვირდებათ უბრალოდ, აი მის უმიკვირს ხოლმე, რამდენი მკვლელობა ხდება ამ პაზაცინა სენტ მერი მიდში, რამდენ დანაშაულს, რამდენ ზიზღს, რამდენ სიძულვილს იტევს ეს პაზაცინა ქალაქი და აი ამ წიგნში მოკლედ მის ჯეინ მარპლი ტოვებს სენტ მერი მიდს და მიემგზავრება კარიბის ზღვის კუნძულზე დასასვენებლად, დამსახურებული დასვენების მოსაწყობად, სადაც ცოტა მოწყენილია, იმიტომ რომ ფიქრობს სულ, რომ აი სენტ მერი მიდში ამდენი დანაშაული ხდებოდა და აქ ამ კარიბის კუნძულზე არაფერი არ ხდება და არც აპირებს მოხდენას და ნამდვილი პატარა სამოთხეო, მაგრამ უეცრად ხდება ძალიან მოულოდნელი ამბავი, იმიტომ რომ აი მის მარპლი ესაუბრება ერთ სამხედროს, მაიორ პელგრეივს, და ეს სამხედრო ეუბნება, რომ ის ოდესღაც შეესწრო ნამდვილ მკვლელობას და როგორც კი დააპირებს სურათის ჩვენებას მის მარპლისთვის, იმ წამსვე გაიხედავს მისი მხრის მიღმა, ვიღაცებს დაინახავს და ეს სახე აელეწება და მაშინვე შეინახავს ამ სურათს. ანუ ცხადი ხდება უკან კითხულისთვის, რომ მან ის ვიღაცა მკვლელი
დაინახა სწორედ იმ კუნძულზე, დამსვენებლებს შორის, იმ დამსვენებლებს, რომელსაც მის მარბლიც გადასარევად იცნობს. მაგრამ ამით ამთავრდება ყველაფერი, ამით იწყება ყველაფერი, იმიტომ რომ მაიორ პელგრეივი კვდება, იდუმალ ვითარებაში იღუპება და კი მოხუცია და ფიქრობენ, რომ ეს ბუნებრივი გარემოებით არის გამოწვეული, მაგრამ მის მარყს ეჭვის ჭია არასვენებს და როგორც აღმოჩნდება, არც თუ ისე უსაფუძვლოდ და ძალიან ძიდი საინტერესო გარემოა ამ წიგნში, საზაფხულო, საშვებულებო, საპლაჟე, მზე აცხუნებს, პალმები, კამკამა ზღვა და ამ დროს ერთმანეთის მიყოლებით ხდება საზარელ დანაშაულთა მთელი წყება და კვანცის გახსნა არის ძალიან მოულოდნელი და ძალიან საინტერესო. მე პირადად, რომელსაც ძალიან მიყვარს ხომ ეს თამაში, ერთგვარი დეტექტივო ბანასი აგატა კრისტის წიგნებზე, მე პირადად სრულიად სხვა მიმართულებით წავედი, იმიტომ რომ ყველაფერი სხვაგან მიუთითებდა, მაგრამ ძალიან შემცდარი აღმოჩნდი. მოკლედ, მე ვიცი, რომ უამრავ მოზარდს ძალიან უყვარს აგატა კრისტის დეტექტივები და მე მთელი გულით ვურჩევ მათ, რომ გაეცნონ ამ ახალთახალ ცხელ-ცხელ თარგმანს, რომელსაც ქვია კარიბული საიდუმლო. დღევანდელი გადაცემა ეს იყო, ამით დასრულდა. შემდეგი გადაცემა უკვე მოზარდებით თუ აღარ იქნება, პირიქით ეს მეტის მეტად ზრდასრული გადაცემა გვექნება, იმიტომ რომ ორი უსერიოზულესი ავტორი მინდა წარმოგიდგინოთ და მანამდე კი დაგემშვიდობებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შეხვედრამდე.